ღმერთმა მოგვცა განსაკუთრებული საჩუქარი თითოეულ ჩვენგანს, სხეულები, რათა დაგვეხმაროს ამ შესანიშნავი საჩუქრების პატივისცემასა და მასზე ზრუნვაში. მან მოგვცა ჯანმრთელობის კანონი, რომელსაც ეწოდება სიბრძნის სიტყვა. ამ კანონიდან ჩვენ ვსწავლობთ, რომ საჭიროა ბრძნული არჩევანი გავაკეთოთ კვებასთან მიმართებით. ჩვენ უნდა მოვერიდოთ ნივთიერებებს, რომლებსაც შეუძლიათ სიფრთხის შექმნა ან დამოკიდებულების გამოწვევა, როგორიცაა თამბაქო, ალკოჰოლი, აკრძალული ნივთიერებები, შავი და მწვანე ჩაი და ყავა. ჩვენც წახალისებულები ვართ, რომ ვიკვებოთ ჯანსაღი საკვებით, რომელიც ღმერთმა მოგვცა დედამიწაზე. ღმრთის ჯანმრთელობის კანონის დაცვა დაგვეხმარება სულიერი და ფიზიკური ჯანმრთელობის შენარჩუნებაში მთელი ცხოვრების განმავლობაში. ღმერთი გვპირდება, რომ ცოდნის, ჯანმრთელობისა და დაცვის კურთხევებს მივიღებთ. მე გვპირდებით, რომ თუ აირჩევთ მიუყვეთ სიბრძნის სიტყვას, თქვენ საკუთარ ცხოვრებაში შეამჩნევთ კურთხევებს. ამას ვამბობთ იესო ქრისტეს სახელით. ამინ..